უფლება და თავისუფლება. პროექტი ხორციელდება საქართველოსი გაეროს წარმომადგენლობის დაფინანსებით. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა უფლება და თავისუფლება, რომელიც საქართველოსი გაეროს წარმომადგენლობის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. გადაცემის წამყვანები ჟურნალისტები რადი მელაძე და შავლე გეგეჭკორი, ხმის რეჟისორი გახლავთ თეა ბიჭაშვილი. შეგახსენებთ, რომ გადაცემა ინტერაქტიულია და მსმენელებს შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 240-91-92 ან 240-92-92. ჩვენი მოსმენა და ყურება live stream-ის მეშვეობით ასევე შესაძლებელია ინტერნეტში მისამართზე www.radio1.gr. აქვე ისევე როგორც Facebook-ის გვერდზე უფლება და თავისუფლება 2012 თქვენ შეგიძლიათ დაგვისვათ შეკითხვები და გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები. და ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ ასეთი: ყრუთა სმენადაქვეითებული პირების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა გადაუდებელი დახმარების საჭიროების შემთხვევაში. წარმოგვიდგენთ გადაცემის სტუმრებს. ქალბატონი თეა გზირიშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე, ქალბატონი მაია მეტონიძე, საქართველოს ყრუთა კავშირის ვიცე-პრეზიდენტი და ქალბატონი ხათუნა სანდროშვილი, გაეროს განვითარების პროგრამა სოციალური ინოვაციების სპეციალისტი. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და გვეწვიეთ სტუდიაში. Там вот теперь да пере, вот как темазе გადავიდეთ, 112-ის დეპარტამენტი გეგმოს ახალ სერვისს გადაუდებელი დახმარების შემთხვევაში ყრუთა სმენადაქვეითებული პირების ხელმისაწვდომობის უზრუნველ საყოფად. ხალბატონთია, მოდით გავაცნოთ მსმენელებს ეს პროექტი. მიესალმები ასევე თქვენს მსმენელს. სანამუშოოდ პროექტზე გადავალთ, 2000 სიტყვით მინდა მოსახლეობის იმ ნაწილს, ვინც ჯერ კიდევ არ იცის, განუმარტო თუ რა არის 112. ეს არის გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი, სადაც თქვენ უნდა დაარეკოთ, როდესაც გესაჭიროებათ, სახანძრო სამაშველო, საპატრულო პოლიციის და სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახება. 112 იკრიფება ყოველგვარი პრეფიქსის გარეშე და დარეკვა შესაძლებელია მაშინაც კი, როდესაც ტელეფონი ცალმხრივად ან ორმხრივად არის გათიშული და როდესაც ტელეფონში არდევს სიმბარათი. Ну, ახლა რაც შეეხება უშუალოდ პროექტს, შეზღუდულია შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ეფექტური მომსახურების გაწევა წარმოადგენს 112-ის მიერ დეკლარირებული განვითარების სტრატეგიის უმნიშვნელოვანეს გამოწევას. ამავდროულად მათთვის გადაუდებელი სერვისის შექმნა გათვალისწინებულია ევროკავშირსა და საქართველოს შორის გაფორმებული ასოცირების შესახებ შეთანხმებით. ამის გათვალისწინებით და 112 სტრატეგიის გათვალისწინებით, 112-ის ინიციატივით და გაეროს განვითარების პროგრამა UNDP-ის ძალიან დიდი მხარდაჭერით და შვედეთის საერთაშორისო განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს SIDA-ს ფინანსური მხარდაჭერით შევიმუშავეთ ერთობლივი პროექტი, რაც ითვალისწინებს კერძოდ, ანუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის კერძოდ სმენადაქვეითებული და შეზღუდული მეტყველების მქონე პირთა მიერ 112-ზე წვდომის უზრუნველყოფას. მინდა ვისარგებლო აქვე შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ორივე მხარეს ასეთი დიდი მხარდაჭერისთვის, ვინაიდან ჩვენ ძალიან დიდ საქმეს ვემსახურებით და ეს სერვისი ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი პირებისათვის, დარწმუნებული ვარ, ამაზე უკვე ჩვენი სტუმრებიც მოგახსენებენ თვითონ. ქალბატონ მაია, თქვენ თავის დროზე, თქვენ ორგანიზაციამ მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ თხოვნით ამის თაობაზე და ასევე რა აუცილებლობა არსებობს ასეთი მომსახურების? დიახ, მადლობა მინდა გადაგეხადოთ მოწვევისათვის. აუცილებლად მინდა აღნიშნო ის, რომ 112-ის უდაოდ ინიციატივა იყო ეს გახლავთ, მაგრამ პრობლემა, რა თქმა უნდა, საქართველოს ყრუთა კავშირის მიერ იქნა წამოწეული 2 წლის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროში და პრობლემები არის ამხრივ ფაქტიურად გაუსაძლისი მდგომარეობა ექნებათ ადამიანებს, როგორც ფსიქოლოგიური, ასევე ემოციური თვალსაზრისით. არის ოჯახები, სადაც სმენის პრობლემის მქონე ადამიანები ცხოვრობენ, მშობლები, ბებია, ბაბუა და შვილები, განსაკუთრებით ამ ოჯახებს. მე მინდა მოგიყვანოთ მაგალითები, რომელიც, ასე ვთქვათ, ჩვენი შესწავლის და კვლევის შემდეგ იქნა გამოვლენილი. ეს იყო ძალიან საინტერესო და დამაფიქრებელი ბავშვის, რომელსაც ესმოდა, იყო ძალიან ცუდად და ჰქონდა ძალიან მაღალი ტემპერატურა. ამ შემთხვევაში სმენადაქვეითებული დედა ეხვეწებოდა შვილს, რომ აეკრიბა 112 და შესაბამისად მოეთხოვა დახმარება. ბავშვმა ერთმცდელობაზე ვერ შეძლო ეს, იმიტომ იყო ძალიან
ძიმე მდგომარეობაში და ის ახრთოვანებული დედა აღნიშნავდა, რომ მეორე მცდელობისას მოახერხა მისამართის მიცემა და ასე ვთქვათ მდგომარეობის აღწერა ბავშვმა. რა საკის ბავშვი? ეს ბავშვი იყო გახლდათ 6 წლის და დედა აღნიშნავდა ამას ძალიან ასე ვთქვათ იყო გახარებული ფაქტით, რომ მოხერხდა და ეს იყო ღამის 3 საათი, რასაკვირველია, ჩვენი ბენეფიციერები მიმართავენ მეზობლებს ძალიან ხშირად ამ შემთხვევაში, ღამის 2-3 საათზე წარმოედგინეთ რამდენად უხერხულია როგორც მეზობლისთვის, ასევე ამ ადამიანებისთვის შეწუხება, მაგრამ აი სხვა გზა მათ არა აქვთ გარდა იმისა, რომ შეაწუხონ მეზობელი და რა თქმა უნდა მათი კეთილინება დაეხმარებიან თუ არა. აქედან გამომდინარე ეს პროექტი აძლევს ძალიან დიდ საშუალებებს ამ ადამიანებს თავად ჩაერთონ თავიანთი პრობლემების გადაწყვეტაში და მადლობა მინდა გადაუხადო მხარდამჭერებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური მხარდაჭერა, ასევე საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობა. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფაქიზი პროექტი იმისათვის, რომ ზუსტად ბენეფიციარებზე მოერგოს ჩვენს მდგომარეობას, რომელიც დღეს საქართველოში გვაქვს. დავამატებ, თუ შეიძლება, რომ მართლაც პროექტის შემუშავებიდან დღემდე ჩვენ აქტიური თანამშრომლობა ქონდა აღნიშნული სეგმენტის უფლებების დაცვის სფეროში მოღვაწე სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რადგან მათი რეკომენდაციები და მოთხოვნების გათვალისწინება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და სწორედაც რომ მათი მოთხოვნები იქნა გათვალისწინებული პროექტის შემუშავების პერიოდში და დღემდე აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენ ერთად. გასაგებია. და ქალბატონო ხათუნა, გაეროს როლი ამ ინიციატივაში. თქვენ მნიშვნელოვან მხარდაჭერას ახორციელებთ. ორიოდესი თუ თამასთავებს. უპირველესად დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოხარული ვარ, რომ ამ პროექტის შესახებ საუბრის საშუალება მოგვეცა. ჩვენი დახმარება ამ შემთხვევაში არის ორმაგი. ერთი ის, რომ ზოგადად ვასრულებთ გაეროს განვითარების პროგრამის მანდატს და თანამშრომლობთ სახელმწიფო ორგანიზაციებთან მათი ფუნქციების გაუმჯობესების თვალსაზრისით. და მეორე ამ შემთხვევაში, რომელიც ყველაზე ინტერესო ამ ეტაპზე, არის ინოვაციური მიდგომების შემოტანა სახელმწიფო სერვისების შემუშავების დარგში. იმ თვალსაზრისით, რომ მათი შემუშავება განხორციელდეს არაერთ მხრივად, არამედ ბენეფიციარებთან თანამშრომლობით. ხვალ ზეგ და მაზეგ ჩვენ გვეგმავთ 3-დღიან სამუშაო სემინარს, სადაც თავს მოუყრით ორივე მხარეს და გარდა ამისა ტექნიკური სფეროს წარმომადგენლებს, საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტებს, ვებ დეველოპერებს, დიზაინერებს, რომლებიც შეეცდებიან, რომ ერთობლივი ძალისხმევით ამ სხვადასხვა თვალსაზრისის შეჯერებით კონკრეტული შედეგი დავდოთ და შემდეგ წარუდგინოთ დაინტერესებულ მხარეს. კონკრეტულ შედეგში გულისხმება, როგორ უნდა დაუკავშირდეს ადამიანი, რომელსაც უჭირს საუბარი ან არ ესმის, როგორ უნდა დაუკავშირდეს კონკრეტულად რა სახით, შემდეგ როგორ უნდა უპასუხოს 112-ის თანამშრომელმა, თუ საჭიროა გადასამისამართება, როგორ უნდა მოხდეს უშუალოდ ამის განხორციელება. ასე რომ ეს მიდგომა გულისხმობს ინოვაციურობა იმაში მდგომარეობს, რომ კონკრეტულად საფეხურებს გავივლით და დავსახავთ მოდელს იმისა, თუ როგორ შეიძლება პრაქტიკულად ეს განხორციელდეს. ამ შემთხვევაში ალბათ ეს არის საინტერესო მხარე ხვალინდელი ღონისძიებისა, რომელიც კვირას დასრულდება. ამით ჩვენ ვეხმაურებით გაეროს განვითარების პროგრამის გლობალურ ინიციატივას ინოვაციების შესახებ, რომელიც მსოფლიოს 15-20 ქვეყანაში ერთდროულად მიმდინარეობს 22 სექტემბრის კვირაში და ეს გაშუქდება შესაბამისად ყველა ამ არხების საშუალებით. ძალიან საინტერესო იქნება, როგორი იქნება. თქვენ ახსენეთ ამ ტექნოლოგიების სხვადასხვა ციფრული თუ თანამედროვე ტექნოლოგიების წარმომადგენლების, ასე ვთქვათ, შეკრება, სადაც ამ თემაზე იმსჯელებენ, მაგრამ როდესაც ეს რაღაც კონტურები ჩამოყალიბდება ამ პროგრამაზე, ვინ დააფინანსებს მუშაობას, ანუ ამ პროდუქტს საბოლოოდ ვინ შექმნის? ეს როგორ მოხდება? მე ჩვენ ზოგადად ეს არის მიდგომა, რომელსაც ჩვენ შევეცდებით, რომ გავუწიოთ ხელშეწყობა სხვა სამთავრობო სერვისების შემუშავების სფეროში, არა მარტო მხოლოდ 112-დან და ჩვენი პირველი პარტნიორი ამ შემთხვევაში იყო სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო იუსტიციის სამინისტროში, რომლებიც უკვე გახდნენ თანამონაწილე ასეთ საინტერესო პროცესისა და გაიზიარეს ინგლისელი ექსპერტების მიერ მიწოდებული ცოდნა, ასე ვთქვათ. ასე რომ
ამისი მფლობელი, ამ იდეის პატრონი, ასე ვთქვათ, არის ის აგენტო, რომელიც უშუალოდ მუშაობს ამ საკითხზე, თუმცა გაეროს განვითარების პროგრამა ამ პროექტის ფარგლებში მის ხანგრძლივობის განმავლობაში აქტიურად იქნება ჩართული ამ იდეის შემდეგ განვითარებაში. და ამ შეხვედრაში უცხოელებიც იქნებიან, ასე ვთქვათ, უცხოური გამოცდილებაც იქნება გაზიარებული. აუცილებლად. და რომელ ქვეყნის გამოცდილებაზეა? ამ შემთხვევაში ირლანდიის გამოცდილებაზეა საუბარი და ალბათ შემდეგ უფრო მეც ვისაუბრებთ ამ შესახებ, ხოლო კონკრეტულად სამუშაო შეხვედრის ჩატარებაში დახმარებას გაგვიწევს ჰოლანდიელი ექსპერტი, რომელიც ამ სფეროში საკმაოდ გამოცდილია, ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ატარებს მსგავს ხელმისაწვდომობის მოდელებზე იყო საუბარი და ალბათ ხაიხა ბევრისთვის შეიძლება ძნელი წარმოსადგენი იყოს, როგორი მოდელები შეიძლება არსებობდეს. ცხადია, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ აი რა ტიპის მოდელები არის? ხა ცხად ალბათ მობილური ტელეფონის ინტერნეტის საშუალებით, ხომ? რაც შეეხება, ანუ აღნიშნული პროექტი არის განხორციელების აქტიურ ფაზაში და დასრულდება 2015 წლის გაზაფხულზე. პროექტი მოიცავს რამდენიმე ეტაპს. თავდაპირველი ეტაპი იყო ზუსტად მოკლევით სამუშაოები, თუ რომელი ქვეყნის მოდელი, ანუ რამდენიმე ქვეყანა იქნა განხილული, სადაც ეს პროექტი უკვე შეიქმნა და განხორციელდა, და ამ განხილვის საფუძველზე შეირჩა ირლანდია, იმიტომ რომ მათ უკვე აქვთ მრავალწლიანი გამოცდილება არსებული სერვისის განხორციელების კუთხით, და შედგა სასწავლო ვიზიტი კერძოდ ქალაქ ნავანში, სადაც 112 წარმომადგენლები პირად დაკვირდებოდნენ მოკლე ტექსტური შეტყობინებების პროცესს და მოხდა თეორიული და პრაქტიკული ცოდნის გაზიარება. შემდეგი ეტაპი ეს იქნება უკვე საერთაშორისო ექსპერტების ჩამოსვლა მომდევნო 4 თვის განმავლობაში, რომლებიც დაეხმარებიან 112 საინფორმაციო ტექნოლოგიური სამსახურის თანამშრომლებს, რომ უზრუნველყონ და გამართონ პროგრამა, და შემდეგ უკვე დაიწყება დარეგისტრირება და აი აქ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია თვითოულ სმენადაქვეითებულ თუ შესუდული მეტყველების მქონე პირამდე თვითოულ მათგანამდე მივიტანოთ ეს ინფორმაცია, რომ ყველა დარეგისტრირდეს და გაჭირვების ჟამს მათ აღმოუჩინოთ დახმარება. ამაში ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს და დაგვეხმარებიან მსგავსი ორგანიზაციები, როგორიც არის საქართველოს ყრუთა კავშირი და სხვა სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციები. თვითონ პროექტი ასევე ითვალისწინებს გარკვეული სახის პიარ აქტივობებს, ეს იქნება ფლაიერები, ბანერები, ბროშურები, სახით მიწოდებული ინფორმაცია, გამოყენებული იქნება ყველა სახის მედია საშუალება, სოციალური ქსელი, აი ყველანაირად ყველა საშუალება, რომ მათ მივაწვდინოთ ხმა, და ეს ორიენტირებული არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ თბილისზე, არამედ დაგეგმილი აქტივობები რეგიონებშიც. ანუ SMS სერვერ მოკლე ტექსტური შეტყობინების გამოგზავნის საშუალება, რომ მიეცეთ მათ, როგორც უკვე გვქონდა დარეგისტრირდნენ, ვებგვერდის საშუალებით შეიქმნება 112 ვებგვერდზე იქნება გამოქვეყნებული სარეგისტრაციო ფორმა, რომელსაც შეავსებენ, და ასევე შესაძლებელი იქნება ხმოვანი ზარის საშუალებით უბრალოდ დარეკავენ და ჩააწერინებენ 112 ოპერატორს მონაცემებს, რომელიც საჭიროა მათი დარეგისტრირებისთვის. გასაგებია, ამ ყველაფერს ცოტა ხნ მოგვიანებით ვისაუბროთ. ახლა მსმენელი გვყავს ხაზზე, მას მოусმინოთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა, ბატონ ხავლე. მოგესალმები და გისმენთ. კარგი სტუმრები გყავს და მე ასეთ შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება. დიახ, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. თუ ხაროთ, აი პროგრამები დგება პროგრამებისათვის და გაუგებარი ხდება ხოლმე მათი პრაქტიკული რეალიზაცია და დახმარება. აი ახლა მე მაინტერესებს, როგორ გავარკვიოთ ადამიანის სმენადობის ხარისხი? მაგალითად, როგორ გავზომოთ ადამიანს, რომელ ყურში რამდენი დეციბელი აქვს მაქსიმალური სმენადობა, რომ მე ზომები მიიღოს იმან და გამოიყენოს ან ყურთას სმენი ან სხვა რაღაცა, რა. გასაგებია თქვენი შეხო, რა. გასაგებია, დიდი მადლობა შეკითხვისთვის, ქალბატონ მაია. დიდი მადლობა ზარისთვის. მე მოგაწოდებთ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ჩვენთან საქართველოში ნამდვილად არ არის პრობლემა სმენის ხარისხის გასინჯვის. არსებობს სმენის და მეტყველების რეაბილიტაციის ცენტრი თბილისში. აქ აკითხავს ყველა, ასე ვთქვათ, ამ შეზღუდვის მქონე ადამიანი, რომ
რომელსაც არ ესმის, ეს არის სუბიექტური მონაცემი და კიდე გამომდინარე უნდა მიმართოს შესაბამის დაწესებულებას. ეს გახლავთ არის ძალიან კარგი კლინიკა, ასე ვთქვათ, მაღალი დონის პროფესიონალებით დაკომპლექტებული. იგი განისაზღვრება, რაც შეეხება კავშირს სმენის ხარისხისა და დაუშვათ 112-ის მომსახურეობაში, აქ დეციბელებით არ იქნება ნამდვილად, აქ მსურველი რეგისტრირებული, რა თქმა უნდა, არ დარეგისტრირდება ადამიანი, რომელსაც ესმის. ეს ძალიან ბუნებრივია. მადლობთ. გასაგებია. მოდით დაუბრუნდეთ რეგისტრაციას. ანუ რომ დავაკონკრეტოთ, ეს ადამიანები ვერ ისარგებლებენ ამ სერვისით, თუ არ დარეგისტრირდებიან, ხო? სწორად გავიგე? დიახ. აუცილებელი იქნება თავდაპირველი დარეგისტრირება. ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს უკვე ინფორმაცია. მათი ეს იქნება პირადი ინფორმაცია, სახელი, გვარი, ასაკი, ძალიან ისეთი მარტივი ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ხელს შეგვიწყობს, რათა უფრო სწრაფად და ეფექტურად აღმოვიჩინოთ მათ დახმარება. და თქვათ 112-ზე ვიღაცამ დაზარალებულმა, რომელიც გაჭირვებაში გამოაგზავნა SMS-ი, ამ შემთხვევაში რეაგირება არ მოხდება? თუ დარეგისტრირებული არ არის, ჩვენ ვერ შევძლებთ რომ მათ გაუწიოთ დახმარება. რეგისტრაცია იქნება სავალდებულო, ამიტომ ჩვენ ყველანაირად ვიზრუნებთ რომ თითოეულ მათგანი დავარეგისტრიროთ ასეთი აღნიშნული სეგმენტის ხალხი. აქ საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა შეიძლება შეიქმნას, სერიოზული, ამ ადამიანებისთვის ხმის მიწვდენა. რამდენად რეალური არის რომ ყველა ვისაც ჭირდება ასეთი სერვისის მიღება, მიიღოს ინფორმაცია და ყველას კონდეს საშუალება დარეგისტრირდეს. ვიდრე ვთქვათ, იგივე სიგარების პრობლემა არის ხშირ შემთხვევაში. არა აქვს ინტერნეტთან წვდომა, არ შეუძლია, არ იცის. ამიტომ თქვი გამოყენებული იქნება ყველა საშუალება, ანუ მედია საშუალებები, სოციალური ქსელი, გასაგებია ინტერნეტი. შესაძლებელია რომ SMS-ით გაეგზავნოთ ინფორმაცია, ან მობილური ტელეფონი, მე მგონი რომ უკვე ყველას აქვს და ასევე გამართული იქნება პრეზენტაცია, პრესკონფერენცია. ყველა საშუალებას გამოვიყენებთ. თვითონ ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ბაზა ასეთი პირების, ასევე და ჩვენ კავშირი გვაქვს სხვადასხვა სამთავრობო, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ასევე მათი დახმარებით მოხდება. იცით რა, ეს სერვისი, მოკლედ ტექსტური შეტყობინების სერვისი თავდაპირველად მხოლოდ და მხოლოდ მოიცავს სმენადაქვეითებულ შეზღუდული მეტყველების მქონე პიროვნებებს. თუმცა შესაძლებელია, რომ მომავალში სერვისი გაიხსნას უკვე ფართო საზოგადოებისთვის და იმ შემთხვევაში, უკვე ზუსტად ხაზინასწარძნელია თქმა, რა შესაძლებელია უკვე მერე მიეცეთ საშუალება, რომ დარეგისტრირების გარეშეც ზართული იქნება ასეთი მოსახლეობა, თითოეული მათგანი შემდეგ დარეგისტრირდეს, მაგრამ ამ ეტაპზე ასე სავალდებულო იქნება დარეგისტრირება. მე კიდევ ერთი ჩაკითხვა მინდა 112-ის SMS მომსახურებასთან დაკავშირებით. მაგრამ შესაძლებელია მოხდეს ისეთი შემთხვევა, როდესაც ადამიანს, რომელსაც არავითარი პრობლემა არ აქვს, თქვათ, სმენის, მაგრამ თქვათ, აქვს ძალიან ძლიერი გულის შეტევა, არის მარტო და არ შეუძლია ლაპარაკი, მაგრამ შეუძლია აკრეფა ტექსტის. და არ არის დარეგისტრირებული. ამ შემთხვევაში ეხა ცოტა გავთემასცები, მაგრამ ეს ის გულისხმობს უბრალოდ, როდესაც ეს სერვისი გაიხსნება ფართო საზოგადოებისთვის, მაშინ შევძლებთ რომ ასეთი პიროვნებებსაც აღმოუჩინოთ დახმარება. და მოდით დაუბრუნდეთ ისე ბენეფიციერებს. ქალბატონო მაია, ალბათ თქვენი ორგანიზაციაც მიიღებს მონაწილეობას იმაში, რომ მიაწვდინოს ხმა ყველა, ასე ვთქვათ. რამდენია თქვენ ორგანიზაციაში გაწევრიანებული და რამდენად მოცული გაქვთ მთლიანად ეს ჯგუფი? შევეცდები გიპასუხოთ. ჩვენ ორგანიზაციაში გაწევრიანებული არიან ჩვენი წესდების მიხედვით 18 წლის ზემოთ ბენეფიციარები. ჩვენ გვაქვს 3000-მდე მინუს პლუს, შეიძლება იყოს რაღაც 10-ეული პირი და 3000, რომელიც არის მთელს საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენი მონაცემით სტატისტიკურად, მაგრამ საერთოდ მსოფლიოში სტატისტიკით არ მოსახლეობის 1%. აქ შეიძლება დიფერენცირება იყოს, ეს იყოს ბავშვობიდან სმენადაქვეითებული და სმენის პრობლემის გონი ასაკობრივი და შემდეგ მოგვიანებითი, ასე ვთქვათ, სმენის პრობლემის მქონე ადამიანები. 1% ეს ალბათ არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც 18 გამოდის დაახლოებით, ვიდრე თქვენ არ გაწევრიანებული. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენთან ასე ვთქვათ, ნებაყოფლობითია გაწევრიანება. მოგეხსენებათ, ეხა ასაკობრივი სმენადაქვეითებული ადამიანები არიან ძალიან ბევრი. მე ორგანიზაციაში მაქვს დღის ცენტრი, რომელიც არ არის და უშათ
არის სმენადაქვეითებულებიც არიან მეტყველი ადამიანებიც, მაგრამ იქეთან 20 ბენეფიციარიდან 18 სმენის პრობლემა აქვს. ანუ სმენადაქვეითებული ეს არის კიდევ სხვა. ძირითადად ეს სერვისი, რომელსაც ახლა ასე ვთქვა, დიდი იმედი თუყურებს ჩვენი ასოციაცია და მინდა აღნიშნო, რომ სექტემბრის ბოლო კვირაში აღინიშნება მსოფლიო ყრუთა დღე თელს ქვეყნებში და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ აი ამ პროექტით ვახარებთ, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებს, რომ ეს იქნება ისტორიული პროექტი, ეს იქნება როგორც ქვეყნისთვის ძალიან კარგი მესიჯი ქვეყნიდან, ასევე იქნება ამ ადამიანებისთვის, რაც მთავარია. ასე ბოლო კითხვა, რომელიც თქვენ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო სმენის პრობლემის მქონე ადამიანებისათვის ინფორმირება იმ პროგრამის შესახებ, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, ზოგადად პრობლემები გვაქვს ჩვენ ამ ბოლო ეტაპით, ანუ ეს პროგრამა სრულფასოვნად დაწვრილებით არ არის მიტანილი ბენეფიციარებზე. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ყოველ ადამიანებისთვის აი ამ მომსახურების ზუსტ ახსნას და მათი მომსახურების, ასე ვთქვათ, მიღებას. ამისათვის ჩაერთვება ჩვენი ორგანიზაცია, ორგანიზაციას აქვს რეგიონებში ფილიალები. ჩვენ უზრუნველყოფთ აი ამ ფილიალებით, ასე ვთქვათ, კოორდინატორებით ადგილზე, რომ მოხდეს ამ ადამიანების შეკრება და გათვითცნობიერება. შერჩეული იქნება ჩვენ უკვე გეგმა გვაქვს ამ პროგრამასთან მიმართებაში, ლიდერები იქნებიან შერჩეულები და აი ლიდერებს აეხსნებათ და იქნება ტრენინგები ამასთან დაკავშირებით. ამას ჩვენი ორგანიზაცია გააკეთებს თავისი, ასე ვთქვათ, რესურსებით. კიდევ ერთი მსმენელი ყავს ხაზზე, მოდით მას მოვიწმინოთ. ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. ნისმენთ? კითხა, ეს ადამიანები პენსიას ღებულობენ თუ არა, ეს მაინტერესებს და თუ ღებულობენ, ხო შეიძლება იმ პენსიის დამტარებლების როგორც არის, იმათი მეშვეობითაც მიაწოდონ ეს ინფორმაცია რაც უნდათ. ინტერესო იდეა. დიდი მადლობა. ანუ ამ კუთხით პენსია ინიშნება, ეს ალბათ ინვალიდობა თვითონ. რასაკვირველია, ეს არის ბავშვობიდან არის გათანაბრებული მეორე ჯგუფის ინვალიდობა არის, თუცა ასაკობრივია, ეს არის მესამე ჯგუფი. რაც შეეხება ახლა პენსიას, როგორც მე ვიცი, ბარათებით იღებენ, ასე რომ დამტარებლები არ არიან. ანუ ყოველ შემთხვევაში მონაცემთა ბაზა ამ ხალხის უნდა არსებობდეს. რასაკვირველია, მონაცემთა ბაზა ჯანდაცვის სამინისტროში პენსიის მიმღებებს არის სრულად. გასაგები, ანუ ჯანდაცვის სამინისტრო ჩვენ შეგვიძლია ეს ბაზა მივიღოთ და შესაბამისად ალბათ შესაძლებელია მართლა დავიცი. ან პოსტის მეშვეობით ან არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით ჩამოვიაროთ ეს ხალხი და შევატყობინოთ. კიდე მოგვეწოდა ნამდვილად კარგია. კიდევ ერთი მსმენელმა დარეკა, რომელმაც არ ისურვა ეთერში გასვლა, უბრალოდ შეკითხვა დასვა, რომ ასეთი პრობლემების მქონე ადამიანები სად და ვის დაუკავშირდნენ, რომ თავიანთ შესახებ ინფორმაცია მიაწოდონ. აი იქნება ტელეფონის ნომერიც, თქვა ალბათ ყრუთა კავშირს უნდა დაუკავშირდნენ. დიახ, ამ პროექტის ასე ვთქვათ მიმდინარეობისას ჩვენ ახლა სამდღიანი სემინარი გვაქვს, ამუშაო ი გადაწყდება საბოლოოდ ჩამოყალიბდებით ფუნქციებში და კომპეტენციების მიხედვით იქნება გადანაწილებული, მაგრამ მე ქალბატონს ვეტყვი, რომ ყველანაირად ვეცდები და გავაკეთებთ იმას, რომ თქვენი ხმა მივაწვდინოთ იქ სადაც მოგემსახურებიან, მაგრამ კავშირში, ეს არის საქართველოს ყრუთა კავშირი, მე შემიძლია ტელეფონის ნომერი მოგაწოდოთ. ეს არის 2-91-56-17 და ასევე მობილური ორგანიზაციის 577-45-66-15. ეს არის 24 საათი ჩართული ეს ტელეფონები და შეგიძლიათ მოხმართ. მე გავიმეორებ ტელეფონის ნომრებს თქვენი ნებართვით: 2-91-56-17 და მობილური 577-45-66-15. ესე რომ ყველას შეუძლია დაუკავშირდეს ამ ნომერზე ყრუთა კავშირს. მოდი დაუბრუნდეთ ტექნიკურ მხარეს. ანუ რა ტექნიკური საშუალებები იქნება ამ პროგრამის ფარგლებში გამოყენებული? ერთი ვახსენებ, ჩვენ მობილური, ანუ SMS-ს უბრალოდ მოკლე ტექსტური შეტყობინება და მეორე ეს არის ვიდეოზარი. მოდით ესე ავხსნათ. ორივე შემთხვევაში გამოყენებული იქნება მოკლე ტექსტური შეტყობინების დროს შესაძლებელი იქნება ასევე ხმოვანი ზარის მეშვეობით დარეგისტრირება.
დარეკავენ ასთორმეტზე და ასთორმეტის ოპერატორი ჩაიწერს მათ შესახებ პირად მონაცემებს. ეს არის ყველაზე მარტივი საშუალება, იმიტომ რომ მათ ახლობელს შეუძლია დარეკონ და ჩააწერინონ მათი ახლობელის მონაცემები. ასევე ასთორმეტის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსდება სარეგისტრაციო ფორმა, სადაც შეძლებენ შევსებას. ხოლო რაც შეეხება ვიდეოზარის განხორციელების საშუალება იქნება მხოლოდ და მხოლოდ ინტერნეტის საშუალებით, ასევე ასთორმეტის ოფიციალური გვერდიდან. და რა შემდგომარეობს ვიდეოზარი? აუხსნათ მსმენელებს. რეალ ვიდეოზარის განხორციელებისას ასთორმეტის ოპერატორი ჟესტიკულაციის ენის მეშვეობით. ანუ ჯერ მომხმარებელი შედის თქვენ ვებგვერდზე. მომხმარებელი შედის, რა თქმა უნდა. შესაბამისად ირჩევს ამ მომსახურებას. ირთვება ეს პანჯარა ვიდეო და ჩდება ოპერატორი, რომელიც ჟესტების ენით ლაპარაკობს. საუბრება მათ, დიახ. ну бунებრივია შედგება ის საუბარი და ну მიიღებენ გაცვლიან ასე ვთქვათ ინფორმაციას. შეიძლება საქმე და გაგზავნილი იქნება უკვე შემდეგ შესაბამისი ბრიგადა საჭიროების შემთხვევაში ადგილზე. და ну ალბათ რაღაც რაოდენობა ოპერატორებისა ამ ჟესტების სენის წოდნ თქვენ დაგჭირდებათ. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ საჭირო გახდება 12 ოპერატორის დამატება, სამი ოპერატორი თვითო ცვლაში, ჩვენ გვაქვს 4 ცვლა და ესეც ალბათ კარგი არის ამ 12-ის მხრიდან, რომ ასეთი პიროვნებები, ჟესტების ანის მცოდნე პიროვნებების დასაქმება მოხდება 12-ის და სანამ სმენელს ჩავსვამთ, კიდევ ერთი დავაზუსტოთ, როდესაც ჯგუფი გადის, ეს იქნება პოლიცია, სასტრაფო თუ სახანძრო, ავტომატურად 12-დან ასეთი ზარის შემთხვევაში გაყვება თარჯიმანი, ხო? შესტების ენის წოდნე. ასე ესეც არის გათვალისწინებული თუ არა? ცოტა არის ჯერჯერობით გაჩნია რა შემთხვევა იქნება, თუ ვთქვათ ადგილზე შესაძლებელია დახვდეს სხვა, კი, საჭიროების შემთხვევაში. ანუ საჭიროების შემთხვევაში შეგიძლიათ გაუშვათ, მოდით ასე ვთქვათ მაშინ. კი. კიდევ ერთი მსმენელი ყავს ხაზზე, მოусმინოთ მას. ალო, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. ასეთი შეკითხვა მოს მოგესალმებით, მკურნალობა საკმაოდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და თუ გაქვთ ბავშვებისთვის რაიმე შემოშეული პროგრამა, რომ სადაც შეიძლება თქვა მშობელმა ისარგებლოს ამ მომსახურები და ბავშვებისაც საკმაოდ ცეცხლის შეღავათი იქნება. ალბათ. გასაგებია. შეიძლება ხაზზე დარჩეს კიჩო. 15 კიდე. რომელ რა დიაგნოზზე არის? ნუ ალბათ ისეთ დიაგნოზზე, რომელიც განკურნებადია. ო, ალბათ ესე გულისხმობს. სმენის პრობლემაა, ეს სოფლიოში არ არის განკურნებადი. სოფლიომ ვერ მოიფიქრა ჯერ, რომ სიყრუე დაამარცხოს. ეს ერთი. არსებობს პროგრამები, ეს გახლავთ მეტყველების თერაპია. ის მომსახურებას არეაბილიტაცია, რომელსაც ახორციელებს თოდუას კლინიკაში არსებული სმენის დამეტყველების რეაბილიტაციის ცენტრი და ასევე ბავშვებისათვის საოცრებელია დაბადებისთანავე, როდესაც მოხდება იდენტიფიცირება ენის შესწავლა. ჟესტური ენის შესწავლა, რომ ერთი ენის საშუალებით გასწავლოს მას მეორე ენა, ქართული ენა, სახელმწიფო ენა. ესე იგი, ეს ადამიანები არიან ორენოვანი ადამიანები, ესეც უწოდებენ მთელს მსოფლიოში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საკომუნიკაციო ენის სწავლება ოჯახის წევრებისთვის, რომ მოხდეს შემდეგ ამ ბავშვების სოციალიზაცია. გასაგებია, მაინც ალბათ მსმენელს იქნება უფრო მეტი კითხვები და მე მაინც შევახსენებ ტელეფონის ნომერს 2-91-46-17 და მობილური 577-45-76-15. როდესაც საუბრობთ ასთორმეტის მომსახურებაზე და სმენადაქვეითებული ადამიანებისთვის და ყრუებისთვის, აქ ტექნიკურ საშუალებებთან წვდომაზე არის ალბათ მნიშვნელოვანი მომენტი დაფუძნებული, იმიტომ რომ უნდა კონდეს ადამიანს ან მობილური ტელეფონი, ან კომპიუტერი, აუცილებლად ინტერნეტის წვდომა. და მოგეხსენებათ, ქვეყანაში ხა საკმაოდ მნიშვნელოვანი არის სიგარების პრობლემა, რამდენად ხელმისაწვდომია ამ ადამიანებისთვის, რომელსაც ესეთი პრობლემები აქვთ, ეს ტექნიკური საშუალებები და ცხადია არიან ისეთი ადამიანები, ვისთვისაც არ არის ხელმისაწვდომი და რა გამოსავალი არსებობს, რომ მათ კონდეთ ამის საშუალება. და კიდევ დავაზუსტოთ, თქვა წერაკითხვის ცოდნა რამდენად არის გავრცელებული ამ ჯგუფში, თუ არის რაღაც ნაწილი, რომელსაც არ შეუძლია, არა აქვს ასე თქო წერაკითხვის უნარჩვევები და ბუნებრივია მობილურისა და კომპიუტერის გამოყენებაც გაუჭირდება. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამ შეკითხვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით სმენადაქვეითებული და სმენის პრობლემის მქონე ადამიანებისთვის მობილური ტელეფონები. ეს არის მათი
ინდივიდუალური საჭიროება და ვალდებულია სახელმწიფომ გაითვალისწინოს ეს საჭიროება ამ ადამიანებს, რაც შეიძლება სწრაფად. ჩვენ არაერთხელ მიმართეთ ჯანდაცვის სამინისტროს, ვთხოვეთ და ჩვენ ველოდებით და იმედი გვაქვს, რომ იქნება გათვალისწინებული და ეს იქნება ტენდენცია იმისა, რომ მობილური ტელეფონის გარეშე არ უნდა იყოს არც ერთი სმენა დაზიანებული ახალგაზრდა თუ მოზარდი დღეს საქართველოში. რა თქმა უნდა, აქვთ მობილურები, მე ვერ ვიტყვი, რომ ხელმისაწვდომი ფასებია მაინც ახლა 50-50 ლარში შეუძლიათ, მაგრამ ასევე მინდა ვთხოვო სახელმწიფოს, რომ ეს იქნება ძალიან კარგი მიდგომა და სწორი მიდგომა დამხმარე ტექნიკურ საშუალებებში სმენის აპარატებთან ერთად აუცილებლად გავითვალისწინოთ მობილური ტელეფონები. მეტყვი, რომ სასმენ აპარატთან ერთად აუცილებელია სმენის აპარატის ეფექტურობისათვის სწორედ რომ მობილური ტელეფონიც მას გქონდეს და ჩაერთოს კომუნიკაციაში. ზოგ შემთხვევაში ალბათ მობილური ტელეფონი ბევრად უფრო მნიშვნელოვანიც კი არის ვიდრე სმენის აპარატი. გასაკვირველია, აი ჩვენ შემთხვევაში, სადაც არის აუდიომეტრიული სიყრუე, ამ შემთხვევაში სასმენი აპარატი სამეტყველო ბგერებთან კავშირში ვერ ხვდება. ფაქტიურად სასმენის აპარატი ძირითადად სმენადაქვეითებულებისთვის არის უფრო ეფექტური და სრულიად ყრუებისთვის, როგორც აღნიშნე, რომელსაც სამეტყველო ბგერების აღქმა დამხმარე ტექნიკური საშუალებებითაც არ შეუძლიათ, ანუ სმენის აპარატებისთვის დასაწყისში ამათთვის მაინც უნდა იყოს აუცილებლად უზრუნველყოფილი, რომ შეძლო. თქვენი კითხვა იყო კიდე წერაკითხვის. რა თქმა უნდა, ისინი წერენ და კითხულობენ, მაგრამ ძალიან უჭირთ შინაარსის გაგება. შესაბამისად, ისინი წერენ ქართული ჟესტური ენის გრამატიკით, ვინაიდან ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში იყო მეთოდოლოგია მეტყველების განვითარებაზე აგებული. ანუ განათლებას მიიღებდნენ ისინი მეტყველების განვითარების მეთოდოლოგიით. ეს იყო შეცდომა, რასაკვირველია, და უკვე ჩვენ გვაქვს საშუალება კანონმდებლობითაც, რომ ასეთ ადამიანებს უნდა მიიღონ განათლება ჟესტური ენით. ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენ დავამთავროთ როგორც სკოლა, ასევე პროფესიული და უნივერსიტეტებშიც, იმიტომ რომ დღეს სწორედ პროფესიული ინკლუზიური პროექტის ფარგლებში სწორედ ასეთ ადამიანებს ჟესტური ენის თარჩიმები ემსახურებიან და ისინი ძალიან ეფექტურად, ასე ვთქვათ, ანუ მე სწორედ თუ გავიგებ, ის რაც ცოდნაც აქვს ძირითადად გამოწვეული არასწორი მიდგომებით და მეთოდოლოგიებით. უჭირთ ქართული ასე ვთქვათ ტექსტის წაკითხვა და შინაარსის გაგება. მე ამას ვამბობ ჩემი კვლევებით. ყოველდღიურად ათეულობით ადამიანი გვაკითხავს, მაგალითად თუ დამოუკიდებლად თარჯიმის გარეშეა ის მისული სამედიცინო დაწესებულებაში, თუ თავისი ინიციატივით, თუ ბანკში, თუ ასე შემდეგ. ისინი მოდიან დაწერილი წერილებით ჩვენთან, თხოვნით იმისი, რომ განუმარტო თუ რა წერია ამ წერილში. ანუ მათი ცოდნა, თქვენ უშვებთ, რომ მათი ცოდნა არ აღმოჩნდეს საკმარისი იმისთვის, რომ აუცილებელი ინფორმაცია ზუსტად მიაწოდონ, თქვათ, იგივე 112-ს. თუ ჩვენ მათივე ენაზე, ჟესტურ ენაზე მათ განუმარტავთ ყველაფერს, მათ აქვთ არაჩვეულებრივი გონება განსაკუთრებული, ისინი მახსოვრობენ და გაიგებენ. და ამ ტექსტურ ენას ისევის ოპერატორები წაიკითხავენ? ასე ვთქვათ, ანუ ისინი ადვილად მიხვდნენ. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ 112-დან ურთიერთობები, რომ შემოგთავაზეთ. ჩვენ შეგვერჩია, რა თქმა უნდა, ჟესტური ენის თარჯიმნები. რასაკვირველია, ჟესტური ენის ცოდნას ვერ განსაზღვრავს დღეს გარდა კავშირისა ვინმე ქვეყანაში, ამიტომ ეს ენა აუცილებლად უნდა იყოს დაცული ამ შემთხვევაში და უნდა იყოს ცოდნე. და ეს ოპერატორები, რომელიც ჩვენ შევარჩიეთ სავარაუდოდ გადამზადებისთვის, ესენი არიან სმენადაქვეითებულების შვილები, რომლებაც ბავშვობიდან იციან ეს ენა. ასე ვთქვათ, აქ პრობლემა ურთიერთობაში მათი ტექსტების წაკითხვაში ნამდვილად არ არის. ანუ ეს 12 ადამიანი ასევე იქნება როგორც იმუშავებს როგორც ჩვეულებრივი ოპერატორი, ანუ ხმოვაზარებსაც უპასუხებს, მოკლე ტექსტურ შეტყობინებაზეც იმუშავებს ეს 12 ადამიანი და რაც შეეხება ვიდეოზარის შემთხვევაში ჟესტური ენით. და თქვენ წაღა საინტერესო კითხვა დასვით, გაყვება თუ არა ბრიგადას. იცით რა არის ამ შემთხვევაში, ალბათ უფრო ოპერატორი დარჩება ხაზზე ადამიანთან, ვისაც ჭირდება დახმარება და პარალელურად ხმოვანი ზარის საშუალებით ბრიგადას მიაწვდის ინფორმაციას ადგილზე მისულ ბრიგადას.
იმიტომ რომ შეუძლებელია გაყვეს ჟესტისენის მცოდნე ოპერატორი, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი საპატრულო ეკიპაჟი არსებობს, რამდენი სასტრაფო და სახანძრო სამაშველო. მაშინ თვითონ მამათგანმა უნდა აიყვანოს კიდევ დამატებით ახალი თანამშრომელი. Არა, თვითონ ეკიპაჟი არ იქნება, ბუნებრივად ცალკე მანქანით უნდა მივიდეს ალბათ თუ იქნება. Არა, ეს შესაძლებელია რამდენიმე გამოძახება შემოვიდეს ერთად, ამიტომ მომჯობესი იქნება ეს ადამიანი დარჩეს ადგილზე და ხმოვანი ზარის მეშვეობით მიაწოდოს ინფორმაცია უშუალოდ ადგილზე მისულ ეკიპაჟის წევრებს. Მე დავამატებდი, სამუშაო პროცესია დღეს და ზუსტად ვერ ვაზუსტებთ როგორი შეიძლება იყოს, მაგრამ ეს იქნება პროცესი, რომელიც მუდმივად უნდა განვითარდეს. შესაძლებელია, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ასტორმეტში ისწავლის შესტურენას, როდესაც ის ოპერატორები დასაქმდება და საერთოდ ყველა პატრულმა უნდა იცოდეს შესტურენა და სახელმწიფო სამაშველო სამსახურებმა. ეს იქნება მეორე ეტაპი, ალბათ 300 სიტყვა საკომუნიკაციო. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების ამ ნაწილისთვის უნდა ისწავლოს საჯარო მოხელე. მე გქონი კიდევ ერთი მსმენელი ყავს ხაზზე. აა, უკაცრავად გაითიშა თურმე, ისე რომ ცრუგანგაში. ო, ხშირ შემთხვევაში, ბევრი, ასე ვთქვათ, სასიგეთო წამოწყების უკან დგას ისეთ საინტერესო არგუმენტი, რომ ჩვენ ვალდებული ვართ ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ როგორც ესე ან ევროასოცირების შეთანხმება ვალდებულებს, ან გაეროში გაფორმებული რაღაც დოკუმენტი, ან რომელიღაცა კონვენცია. ეს არ არის ცუდი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ალბათ უკეთესი შემთხვევა გქენ, იმიტომ რომ 2017 წლისთვის გონდა ჩვენ ეს ვადა, ასე ვთქვათ, და გაცილებით უფრო მალე ხორციელდება. 2-ი სიტყვით თუ შეიძლება ამ ვალდებულების თაობაზე, ევროინტეგრაციის შეთანხმებით. არა, ჩვენ უბრალოდ ვიცით, რომ ვადა, მე როგორც მეხსენე, ხო? ვიცით, რომ მათთვის გადაუდებელი დახმარების სერვისის შექმნა, ეს გათვალისწინებული იყო საქართველოს და ევროკავშირის ასოცირების შესახებ შეთანხმებით და ეს, ანუ ვადა, მოცემული ვადა იყო 2017 წელი, რომ განხორციელებულიყო ეს სერვისი, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან დიდი იყო მოთხოვნა უშუალოდ ამ სფეროში მოღვაწე ორგანიზაციების მხრიდან, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პრივილეგი, ანუ პრიორიტეტი უფრო მაღალი მიგვენიჭებინა ამ სერვისისთვის და აღნიშნული სერვისი 2015 წლის ზაფხულამდე ამ ადამიანებს უკვე შესაძლებლობა ექნებათ, რომ დარეგისტრირდნენ და საჭიროების შემთხვევაში მიიღონ დახმარება. გასაგებია. ბოლო კითხვა მაქვს კაპიტან ხათუნასთან. პირველი, თქვენ ახსენეთ, რომ 15 ქვეყანაში ხორციელდება ასე სოციალური ინოვაციების პროგრამა. თუ გაქვთ ინფორმაცია სხვა ქვეყნებში თუ არის ეს მსგავსი პროგრამა, ეს ერთი. და მეორე, ხომ არ აპირებთ თქვათ ამ პროგრამის გაფართოება სხვა მიმართულებითაც, არ ვიცი, სახელმწიფო სერვისები ბევრია, სხვა მხრივაც თუ არის შესაძლებელი ამ ჯგუფისთვის ურთიერთობის გამარტივება სახელმწიფოსთან? მსგავსი პროექტები ვიცი რომ მიმდინარეობს ბელარუსიაში, მე ვიცი რომ აი ამ კვირეულის ფარგლებში მათ ჰქონდათ გარკვეული პროექტები, რომელიც კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებთან მუშაობას გულისხმობდა, მაგრამ მე მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ ამ შემთხვევაში გაეროს განვითარების პროგრამა თვითონაც ექსპერიმენტის პროცესშია. ჩვენ ვეძებთ იმ გზებს, როგორ შეიძლება ბენეფიციარების ჩართვა იმ სერვისების შემუშავებაში, რომელიც მათვე წაადგებათ და მათთვის არის გამიზნული, მათთვის არის განკუთვნილი. ეს რაც შეეხება თქვენს კითხვას, მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში ნამდვილად მუშაობენ კონკრეტულად ამ სეგმენტზე, ამ ადამიანების ცხოვრების პირობების გაუმჯობესებისთვის მათივე ჩართულობის გზით. რაც შეეხება სხვა სერვისებს? მე ალბათ ვისაუბრებდი იმაზე, რომ ჩვენი ძირითადი აქცენტი არის არამხოლოდ ეს კონკრეტული ჯგუფი ადამიანებისა და ბენეფიციარებისა, არამედ საზოგადოება ზოგადად, მოქალაქეების ზოგადად. და აქცენტი არის გადატანილი იმაზე, რომ სახელმწიფო სერვისები თუ სამსახურები ნებისმიერი რამ, რაც მათზეა მიმართული, უნდა მუშავდებოდეს მათივე ჩართულობით, მათივე თანამონაწილეობით, მათივე ავტორობით. და მე დავამატებდი ალბათ იმას, რომ თარჯიმნებზე როცა ვსაუბრობდით, მაშინ
აი ხვალინდელ სამუშაო შეხვედრაზე ეს არ იქნება უბრალოდ სემინარი, ეს იქნება სამუშაო ნამდვილად პროცესი. გვეყოლებიან თარჯიმნებიც, გვეყოლებიან სმენადაქვეითებული ყრუ ადამიანები, რომლებიც თვითონ გვეტყვიან, როგორი შეიძლება იყოს ეს პროცესი და შეიძლება შედეგი იყოს განსხვავებული იმისგან, რასაც დღეს ჩვენ წარმოგვიდგენია. დიახ, დავამატებდით, შეიძლება რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანების ჩართულობა ამ შემთხვევაში, იმ ადამიანების, რომლებმაც უნდა ისარგებლონ. შეიძლება ჩვენ ჩვეულებრივმა სმენიან ადამიანში გამოგვეპაროს ის ნიუანსი, რაც მათმა იციან. დღეს სწორედ ჰქონდათ შეხვედრა ამ ადამიანებთ, ისინი არიან ძალიან ჩართული მობილიზებულები, ორგანიზებულები და უამრავი მაგალითები აქვთ, როგორ შეიძლება დაუკავშნა. ასევე ჯგუფში ესპანეთში მცხოვრები ქართველი სმენადაქვეითებულია ჩამოსული, ჩვენ სპეციალურად ასე ვთქვათ მოვიყვართ ხვალ აი ჯგუფში, მას აქვს გამოცდილება მომსახურეობის მიღების. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ესპანეთში არსებობს ერთ-ერთი საუკეთესო სისტემა მოქალაქეების თვითმმართველობაში ჩართულობის თვალსაზრისით, ეს კიდევ სხვა თემაა. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ, ჩვენი საუბრისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. მსმენელს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმრები იყვნენ ქალბატონები თეა გზირიშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე, მაია მეტონიძემ, საქართველოს ყრუთა კავშირის ვიცე-პრეზიდენტი და ხათუნა სანდროშვილი, გაეროს განვითარების პროგრამის სოციალური ინოვაციების სპეციალისტი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. გარგებზონდებოდით. უფლება და თავისუფლება. პროექტი ხორციელდება საქართველოში გაეროს წარმომადგენლობის დაფინანსებით.